გენოგორებთ კურიერს. ცხრა საათზე ვახტანგ ხმალაძის კომიტეტს სტატუსი ჩამოერთვა პარლამენტის იურიდიული კომიტეტის ნაცვლად. მოსმენების შესახებ კანონ პროექტზე საბოლოო დასკვნას დოკუმენტის მეორე ვერსიის ინიციატორი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი მოამზადებს, სადაც არც რესპუბლიკელები და არც თავისუფალი დემოკრატები არიან, რომლებიც ღიად ეწინააღმდეგებიან მთავრობის მიერ მოწონებულ პროექტს. ცვლილებამ, რომელიც დღეს ბიუროს ხდომაზე გახდა ცნობილი, დებატები უკვე უმრავლესობის წევრებს შორის გამოიწვია. შეგვიძლია საკუთარი კანონებით თავად მივიღოთ ხოლმე. საკუთარ კანონ პროექტსა და კონკურენცსაკანონმდებლო ინიციატივაზეც საბოლოო დასკვნას ეკბესელია მოამზადებს. ვახტანგ ხმალაძის იურიდიულ საკითხთა კომიტეტს მოსმენების შესახებ კანონთან დაკავშირებით წამყვანი კომიტეტის სტატუსი ჩამოერთვა. საკანონმდებლო სტატუსების ამგვარ გადანაწილებას მხარი არ დაუჭირეს რესპუბლიკური პარტიისა და თავისუფალი დემოკრატების წევრებმა. წამყვან კომიტეტად კვლავ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი დარჩეს, რომლის წევრებიც ამაში ამ საკითხებში არიან საკმაოდ ღრმად გარკვეულები. ღრმა განსწავლულობაზე უბრალოდ უკაცრავად, მაგრამ 15 წელი მოვანდომე ამ საკითხებს. განსწავლულობა არავის არაკლია, მე მგონი, გააჩნია ვინ როგორ ვიყენებს, თორე სუსწავლულები ვართ აქ. დილიდან რესპუბლიკელები ორი კანონ პროექტის შეჯერების პერსპექტივაზე საუბრობდნენ, თუმცა ბიუროს სხდომის შემდეგ ფრაქცია ბესელია ხმალაძის კომბინირებული ინიციატივის შანს ვეღარ ხედავს. მე რო ვეთანხმებოდი იმ პროექტს, რაც არის, მაშინ ჩემს პროექტს უკან გავიწვევდი. კოლეგების მხარდაჭერა უმრავლესობის შიგნით ქონდა ამ პროექტს, მათ შორის თავრობის მხარდაჭერა. თავრობისთვის და უმრავლესობის წევრთა უმეტესობისთვის მისაღები პროექტი მიუღებელია საპარლამენტო ოპოზიციისა და დამოუკიდებელი დეპუტატების ნაწილისთვის. ის წევრები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ამის გარეშე ქვეყნის ცხოვრება შეუძლებელია და სახელმწიფო უსაფრთხოებას მიადგება ძალიან დიდი ზარალი, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება სერიოზული წყალგამყოფი. პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უზრუნველყოფელად ჩვენ მიგვაჩნია, რომ იქნება ვახტანგ ხმალაძის მიერ წარმოდგენილი კანონ პროექტი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უმრავლესობა დაეშალოს ამ ყველაფრის გამო, ბარებაშოს მაინც არ უნდა, რომ ხელიდან გაუშვას ეს მექანიზმი. თავრობა ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის პროექტს ემხრობა და გასაღების შინაგან საქმეთა სამინისტროში დატოვებას აუცილებლად მიიჩნევს. ყველა სხვა ინიციატივა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გარეთ იყოს ეს მიბმა, ერთ შემთხვევაში სასამართლოსთან, გაჩნდა იდეა მარეგულირებელ კომისიასთან, ეს არის ყოველად დაუშვებელი. თავრობის მხარდაჭერილ პროექტს ეწინააღმდეგებიან არასამთავრობო ორგანიზაციები. მათი თქმით, ბესელიას ინიციატივა ევროსაბჭოს რეკომენდაციებს არღობს და აგვისტოში მიღებული კანონმდებლობის გაუარესება ხდება. ამ კრიტიკაზე პასუხს სამოქალაქო სექტორი ხოლ კომიტეტის სხდომაზე მოისმენს.